Mogesalme bit chemo megobrebo, taros arhis umbrebo, taros arhis gamum cerebo. Chuen vin popebit taros arhse, romazedas quentuis gaish leba, taro ase temaze. Razgim zadept zeci urizalebi, razgim zadept samkaro, rogort gazist quentan mi martebashi. Da, nahutaba, nahutam poila percera pasuhi e knebat quentuis. Taros. Ram mishnelovani momentebi mohteba tken chovrebashi. Darchit videos bolomde miquret mis minet, sheileba tkentvis gashghirdes zalyan mishnelovani informatsia, romelits zalyan gamogadgebat. Iknebit am informatsit gaptkhilebuli anu sheiaraghebuli. Nahut, ese igi. Rogor khedavt tken samqaro, rogor gidgat gverdit. Zeciuri zalebi rogor gekhmarebian da ra unda moxtes momavalshi. Raz gemzadebt samqaro. Nahut, aba shevkhedot. Ramdeni rame gamogivliat. Gamochta tkveni tsarsuli. Brzola, sakutari tavis damkvidrebistvis. Sakutari interesebis datsvistvis. Sakutari tavis datsvistvis. Adamianebi problemits su ragatsa tsinagdegobashi modiodren. Gezinagdegebodren tavis uplebas ai giblokavdnen ragatsa Geți în aghde că văd în rum copilul găvit tavi supali. Su gede văd în pehepsi. Adam e nebirom lebiț arge tank me văd în. Su canut gătli ragaț urtiert ai amat și găvit ragaț ai zugadat sartot sociumitu ai tkvens irguliv gare moțua. Și leba e zico ojahuri ojahist evrebi ojahist evrebi unen. Amazon დაკავშირებით ჩანს თქვენი რაღაცა პერიოდი სტაგნაცია. Სტაგნაცია როცა ადამიანი ვერაფერს ვერ აკეთებს და სხვათა შორის ამათმა შეიძლება ითქვას რაღაცა პერიოდი მიაღწიეს თავისას, რომ თქვენი აი უნარები ჩაეხშოთ. თქვენი უნარები ადამიანის რომელსაც სულთა რაღაცა თავისი ნაბიჯები გადაედგა, თავისი რაღაცა სურვილები ქონდა, თავისი მიზნები ქონდა, მაგრამ აი ამ ხალხმა თქვენმა გარემოცვა იმდენი მოიმოქმედეს, რომ თქვენ მიგიყვანათ სტაგნაციამდე, დაბნეულობამდე. Საერთოდ შეგიცვალათ კურსი ამ ხალხმა, შეგიცვალათ კურსი და წაგიყვანათ საერთოდ არასწორი გზით, არასწორი მიმართულებით. Იყავით გარკვეული პერიოდი დაბნეულობაში, იმიტომ ეს არ იყო თქვენი გზა. Შეიძლება რაღაც გარკვეულწილად ეს მოდიოდეს ეხლაც აწყოში. Აწმყოში, აბა ნახოთ როგორ ხედავს. Ჩანს აქ სიტუაცია, როცა თქვენ გქონდათ პერსპექტივა, რომ უნდა მიგეღწიათ რაღაცა წარმატებისთვის. Მაგრამ იმდენად დააბინძურეს აი ამ ხალხმა, აი ამ ადამიანებმა თქვენი ბიოველი, თქვენი სივრცე, თავიანთი ცხვირის ჩაყოფით, თავიანთი ჩარევები, თავიანთი შეძახილებით, უარყოფითი შეძახილებით, რომ შენ ამას ვერ შეძლებ, შენ ეს არ შეგიძლია, შენ ამის ღირსი არ ხარ, აი პირდაპირ დამთრგუნველი შეძახილებით. Და მიაღწიეს კიდევაც, გარკვეულწილად მიაღწიეს კიდევაც აი ამას. Იცით რა არის, ეს ძალიან ისე თვითნებურად ხდებოდა, ეს თვითნებურად კი არა, როგორ გითხრათ, აი გაუცნობიერებლად აკეთებდნენ ამას. Მათ რომ სცოდნოდათ, რომ ასეთ შედეგს მიიღებდნენ თქვენთან მიმართებაში, ალბათ ესე არ მოიქცეოდნენ. Მაგრამ იცით რა არის, ეს ყველაფერი ხომ ზევიდან ხდება მაინც, სამყაროდან.
ვინაიდან ამათმა აი ამ ადამიანებმა შეძლეს თავიანთი ენერგეტიკით თქვენი მოშლა, ესე იგი თქვენ უნდა გაძლიერდეთ ამ მიმართულებით. თქვენ ქონიათ სისუსტე. იმედია, რომ თქვენ დაფიქრდით ამაზე, ხო? ადამიანები, რომლებიც ძალიან მოქმედებენ ჩვენ ცხოვრებაში და აი რაღაცნაირ ცხოვრებას გზას სხვა გზით მივყავართ, აი რაღაცნაირად მცდელობა აქვთ, რომ რაღაცნაირ შეგვიცვალონ კურსი. ეს არის ჩვენი სისუსტე, რომ მათ ვაძლევთ ჩვენ ამის უფლებას. ჩვენ რო ვიყოთ უფრო ძლიერები, ჩვენ რო ვიყოთ უფრო აი როგორ გითხრათ, ნებისყოფიანები, ისინი ხომ ამას ვერ შეძლებდნენ, ხო? როცა ადამიანი არის ნებისყოფიანი, ძლიერი, მისი ბიოველიც არის მთლიანი, ჯანმრთელი, ემოციურად ჯანმრთელი, მაშინ ასეთ დროს ვერავინ ვერ შემოაღწევს თქვენს ბიოველში, მენტალურად, ასტრალურ სხეულში ვერავინ ვერ შემოაღწევს. აქ ჩანხართ თქვენ ემოციურად არამდგრადი, ემოციური ადამიანი. შვიდი, ხშირად დაფიქრებადი, რომ უფიქრდებოდით თქვენ საქციელს, უფიქრდებოდით ამ ადამიანების ლაპარაკს, უგდებდით ყურს. მაგრამ ყველაფერი მივიდა იქამდე, რომ თქვენ საბოლოოდ აღმოჩნდით სტაგნაციაში, აი ესეთ ფიქრებში და ჩიხური მდგომარეობა, როცა ადამიანი ვერაფერს ვერ აკეთებს. როცა ადამიანს შანსი აქვს, რომ გავიდეს ფონს, გავიდეს წარმატებულ გზაზე, მაგრამ ვერ აკეთებს ვერაფერს. რატომ? იმიტომ, რომ ამ ხალხის, აი ამ ადამიანების ზეგავლენა იგრძნობა მასზე. ამ ადამიანებმა შეძლეს თქვენი მოშლა. ემოციურად, ფსიქოლოგიურად შეძლეს მოშლა. ვნახოთ ამ ადამიანების როლი ეხლა. რითი უნდა იყოთ თქვენ მადლიერი ამ ხალხის? ნახოთ, აბა შევხედოთ. რა მოიტანეს საბოლოოდ ამ ადამიანებმა? ჩემი აზრით მოგიტანათ ის, რომ თქვენ უნდა გამოფხიზლებულიყავით უკვე, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა შეძლეს თქვენი დემორალიზება, თქვენი მოშლა, იმიტომ რომ სწორედ ამ მიმართულებით იყავით თქვენ სუსტი. უკვე ეს ხაზგასმული ჩანს, თქვენი ეს მდგომარეობა, ეს უკვე ხაზგასმულია, რომ თქვენ ამ მიმართულებით უნდა გაძლიერდეთ. თქვენ უნდა იმუშაოთ ამ მიმართულებით თქვენს თავზე. აი ამითი უნდა ვუთხრათ ჩვენ მადლობა ჯერ მარტო ამ ადამიანებს, რომლებმაც მოახდინეს რეტუშირება ჩვენს სუსტ მხარეებზე. შემდეგ ვნახოთ, რა როლი ითამაშეს ამ ადამიანებმა თქვენ ცხოვრებაში. კი ბატონო, დაგაფიქრათ თქვენ ამ ადამიანებმა. მართალია იყო სირთულეები, მაგრამ დაგაფიქრათ და ნახეთ, გაგიყვანათ სწორ გზაზე. თქვენ დაიწყეთ უკვე სწორი გზის ძიება. საკუთარ თავში, აი ამ მიზეზების აღმოფხვრა, რამაც მიგიყვანათ თქვენ ამ მდგომარეობამდე. შემდეგ, როგორ ხედავს ტარო თქვენს აწმყოს? ანუ ვსაუბრობთ რაზე? სამყაროს თანადგომაზე. როგორ დგას სამყარო თქვენთან მიმართებაში და რას გიმზადებთ სამყარო მომავალში? შევხედოთ, როგორ დგახართ თქვენ ეხლა, თქვენი სიძლიერე, თქვენი ნებისყოფა, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო? აწმყო, ზეციური ძალები, ზეციური მასწავლებლები, ზეციური მფარველი ანგელოზები, როგორ დგან ან თქვენთან მიმართებაში? პირად საკითხებში ჩანს ორგულობა და აქ გამოჩნდა ძალიან ძალიან კარგი ურთიერთობა, რომელთანაც რა მოხდა, მაინტერესებს. ორგულობა ქალბატონის მხრიდან. იცით რა არის, ეს ქალბატონი ყველანაირად ცდილობს, რომ თქვენ არ ქონდეთ საკუთარ თავზე კარგი წარმოდგენა. ნუ რაღატომღაც, თვითონ ეს ადამიანი არ არის ბედნიერი. მას არ გააჩნია არც პირადი სფერო, არავინ არ ყავს შეყვარებული. მაგრამ ის რაღაცნაირად მიგაქანებთ თქვენ, რომ არ იყოთ ბედნიერი.
Misi laparaki, misi zemokmedeba, misi energetica, misi pikrebi, ეს ყველაფერი შეიძლება შური, შური. Მას შურს თქვენი შარმის, თქვენი შეხედულების, თქვენი ყველა რაღაცა იმ თვისებების, რომლითაც ხართ თქვენ დაჯილდოვებული. Თუნდაც თქვენი იმ ურთიერთობის, რომელი ურთიერთობაც გაქვთ თქვენ კონკრეტულ პიროვნებასთან. Ეს ურთიერთობა აქ ძალიან კარგად ჩანს, ნახეთ. Თქვენ ორნი. Თქვენ ორნი მოიაზრება ეს ურთიერთობა როგორც ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. Ეს არის ძალიან ძალიან ბედნიერი არგანი, ძალიან კარგი არგანი, ყოველ მხრივ. Აქ მოიაზრება წარმატება ადამიანისა, როგორც ფინანსური მიმართულებით, ასევე კონკრეტულ პიროვნებასთან, როგორც ერთად ყოფნის, დაოჯახების, ბედნიერების. Ამასთან ერთად ამოვიდა ნახეთ ტუზის კვერთხები. Მიზნის მიღწევა. Დიდი სურვილი ერთად ყოფნის. Თქვენ რა დაგაშორებთ? Არც არაფერი. Მოდით ნახოთ, გავამახვილოთ ახლა ყურადღება ამ ბედნიერებაზე, ვინაიდან ამოვიდა და გამოჩნდა სამყაროდან. Აი ესეთი ბედნიერება. Ეს როგორც ღვთის მადლი. Აი ესეთი ბედნიერება. ნახოთ რა გაგრძელება ექნება ამას. Რას გიმზადებთ თქვენი ზეციური მფარველი ანგელოზები, თქვენი ზეციური მასწავლებლები და რას კარნახობენ, რას გაფრთხილებენ, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად. Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად. წყალქვეშა დინებები. Რა უნდა იცოდეთ? Ისე ვისქალი ამოდის. Ისე ვისქალი ამოდის, გაითვალისწინეთ. Ეს ქალი, არ ვიცი მე ვინ არის, ბებია, ჩხიბავია, ვინმე თუ ვიღაცა. Შეიძლება ამ კაცის მხრიდან არის. Მოკლედ, გაითვალისწინეთ ქალბატონი, რომელიც მზად არის ყველაფერზე, რომ დაარღვიოს თქვენი ბედნიერება. Ნახოთ შემდეგ. Დიახ. ეცდება ეს ქალი, რომ დაარღვიოს თქვენი ბედნიერება. Უფრო აი ამ თქვენს პარტნიორზე ნადირობს. თქვენი პარტნიორის ჩამოშორება უნდა თქვენგან. Აი ნახეთ. უნდა რომ ეს ყველაფერი წარსულში გადაიყვანოს, უნდა რომ ეს პარტნიორი წავიდეს თქვენგან. Პირდაპირ, პირდაპირ გზავნის, აი ამ ენერგიებს, ამ აზრებით არის და აზრი საითაც მიდის, იქით მიდის ენერგიაც. Აი ეს ქალბატონი, ამ ქალბატონის აზრები, ამ ქალბატონის ფიქრები მოდის მხოლოდ თქვენკენ. Რომ ეს ადამიანი გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. Მაგრამ იმდენად ძლიერია, მინდა გითხრათ, იმდენად ძლიერია თქვენი ერთადყოფნის სურვილი. Აი ეს გიმაგრებთ, აი ეს როგორც ფარველი, როგორც აი ისეთი ენერგეტიკა. ეს გიმაგრებთ ზურგს, ტუზის კვერთხები, რომელიც აძლიერებს აი ამ არკანს, ათიანის მონეტებს, თქვენს ერთადყოფნას. Მოდით ნახოთ ახლა მომავლიდან როგორ ხედავს ამ ყველაფერს. მომავლიდან როგორ ხედავს. მომავლიდან რა მოდის თქვენკენ, რას გიმზადებთ, რა საჩუქარს გიმზადებთ, მოდით ამასაც შევურევ. მომავლიდან რა საჩუქარს გიმზადებთ თქვენ სამყარო, მომავლიდან ზეციური მასწავლებლები, მოდით დავაკონკრეტოთ ახლა. რიგითობა დავიცვათ. რა მინიშნებას გიგზავნით ფარველი ანგელოზები? Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? Ნახოთ. Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? უნდა დაიცვათ თქვენი ურთიერთობა. Სამყარო თქვენთან არის, თქვენთან არის ახლოს. უნდა დაიცვათ ეს მადლი, რაც მოდის სამყაროდან. Არი ლაპარაკოთ ბევრი, ეს არის თქვენი, თქვენ გეკუთვნით. Არავისთან არ გათქვათ, აი ეს ინფორმაცია. ეს იყოს თქვენი, ვინც მიყურებთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის საჯარო გაშლა, თქვენ მაინც, ვინც მიყურებთ, ეს არის თქვენი, თქვენი ინფორმაცია. Რაც უნდა იცოდეთ, თქვენ მაინც იქნებით ერთად. სამყარო იმდენად ახლოს არის თქვენთან. ნახოთ ახლა ზეციური მფარველი, ზეციური მასწავლებლები, რას გირჩევენ ამ სიტუაციაში, როგორ უნდა მოიქცეთ, თუმცა თავიდან ბოლომდე ეს იყო რჩევა, ეს გაშლა. ნახოთ ზეციური მასწავლებლები.
რაც გირჩევენ. Თქვენი აიცით, თქვენ გიშველით ამ ურთიერთობაში დაფეხმძიმება. Ეს არის ქალბატონებისთვის გასვლა. Ხო. Ისე რომ მამაკაცებო, ვინც მიყურებთ ეს თქვენთვის არ ჩანს. Ეს ეხლა გამოიკვეთა რომ ეს არის ქალბატონისთვის. ქალბატონო, თქვენ თუ გიშველით ეხლა აი ამ ურთიერთობაში, ეს არის თქვენი შვილი, საერთო შვილის ყოლა. აი ეს გაგეყვანთ სამშვიდობოს. Და აი ხედავთ, ნახეთ შეყვარებულები. Შეყვარებულები, რომელთა თქვენს ურთიერთობას მფარველობს მთავარანგელოზი, სამყარო მფარველობს თქვენს ურთიერთობას. Მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შორის არის რაღაცა ბარიერი, ძალიან ისეთი წინააღმდეგობა, თქვენ ჩახართ ერთად. Ვნახოთ აბა, რამდენად ადასტურებს ტარო, თქვენ ჩახართ ერთად აი ამ სიტყვებს. Თუმცა ამასთან დაკავშირებით ჩანს ესეთი ძალიან ისეთი ფიქრი, ამასთან დაკავშირებით დამთრგუნველი ფიქრი და სურვილი, რომ იყოთ თქვენ ერთად. Კარგით, მოდით ახლა გავჩერდები. Აქ გავჩერდები, იმიტომ რომ არ მოვახდინო ახლა თქვენი დაპროგრამება, იმიტომ რომ რაც უფრო შორს მივდივარ, რაღაც უფრო სიღრმეებში შევდივარ და რო რაღაც ისეთი ინფორმაციები ამოდის. Ამას ყველაფერს თქვენ ნახავთ, ეს ყველაფერი, რაც ამოვიდა ახლა ტაროში, უკვე დაწერილია თქვენთვის და ეს ინფორმაცია აქვს უკვე ტაროს, მაგრამ თქვენც უნდა ნახოთ ეს ყველაფერი. Ეს არის თქვენთვის, როგორც სამყაროსმიერი, განსაცდელი გინდათ თუ გაკვეთილი გინდათ თუ რაც გინდათ ის დაარქვით, ყველაფერი ეს თქვენთვის არის. Და მოდით ბოლოს. Როგორ ხედავ სამყაროს თქვენთან მიმართებაში? Რას უნდა ელოდოთ ახლო მომავლიდან? ისევ და ისევ ამოდის აი ეს იმპერატრიცა, ქალორობის სიმბოლო და ჩემო კარგებო, თქვენ გეკნებათ დიდი წინააღმდეგობა. Მაგრამ თქვენ იმპერატრიცა ხარ, არ დაგავიწყდეთ. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. გამარჯვებული ამ ბრძოლაში. ამ ბრძოლაში თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამოვიდა კვერთხების რაინდი. Არა, კვერთხების პაჟი. აი ეს. Და იმპერატრიცა. თქვენ ორმი. ნახეთ. თქვენი სურვილი უფრო დიდია. თქვენი სურვილი უფრო დიდია, მინდა გითხრათ, უნდა ვაღიარო, ვიდრე მისი. თქვენი სურვილი, როგორც მაგიური ქალბატონის, როგორც ქალბატონის, რომელსაც აქვს უზარმაზარი ქარიზმა, შარმი და თქვენთან ყოფნას ვინ არ ისურვებს. რაღაც აი ისეთი ქალბატონი ამოხვედით აქ. Მოკლედ ასეთი ინფორმაცია ამოვიდა სამყაროს თანადგომა. თქვენთან მიმართებაში არის ძალიან სერიოზული, ძალიან ძალიან რაღაცა სხვანაირი და ასეთი ადამიანი ყოველთვის მზად უნდა იყოს. ყოველთვის მზად უნდა იყოს წინააღმდეგობებისთვის, იმიტომ რომ სადაც არის აი ამხელა ენერგია, ხო, ამხელა ღვთიური ენერგია, იქვე არის ჩასაფრებული ეს შავი ენერგიებიც, ხო, ეს ბუნებრივია, რომლებიც ყოველთვის ეცდებიან, რომ მოგშალონ, გაგაფუჭონ, შეუშალოს ხელი ამ ნათელ ენერგიებს, ხო? აი ამისთვის უნდა იყოთ მზად. ამისთვის. და თქვენ ხართ ამისთვის მზად, იმიტომ რომ თქვენ ამოხვედით როგორც იმპერატრიცა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს სამყაროს, უფრო სწორად ტაროს არხის, ადრე ერქვა სამყარო, ტაროს სამყარო. ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. სამი ოთხი სამი. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ
დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავის შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმსახურება ქონოდეთ აი ამ რთულ გზაზე, სადაც სამყაროს ძალიან დიდი თანადგომა გაქვთ. Momoval shekhvedramde.